მაშინ ფესტოსი მოეთათბირა თავის საბჭოს და უპასუხა: კეისრის სამსჯავროს მოითხოვ და კეისართან ვეწახვალ. რამდენიმე დღის შემდეგ მეფე აგრიპა და ბერენიკე მივიდნენ კესარიაში ფესტოსის მოსაკითხავად. და რა კი მრავალი დღე დაჰყვეს იქ, ფესტოსმა უთხრა მეფეს პავლეზე. ერთი კაცია, რომელიც ფელიქსმა დატოვა პატიმრად. მასზე იერუსალიმში ყოფნისას შემომჩივლეს მღვდელმთავრებმა და იუდეველმა უხუცესებმა. მის დასჯას მოითხოვდნენ ისინი. მაგრამ მე ვუპასუხე, რომ რომაელებს არ სჩვევიათ სასიკვდილოდ გადასცენ ვინმე, სანამ ბრალდებულს პირისპირ არ წარუდგებიან ბრალმდებელნი და სანამ ბრალდებისაგან თავის მართლების საშუალება არ მიეცემა. როდესაც ისინი აქ ჩამოვიდნენ, დაუყოვნებლივ მეორე დღესვე დავჯექი მსაჯულის ადგილზე და ბრძანე იმ კაცის მოყვანა. ბრალდებლებმა, რომლებიც გარშე მოეხვივნენ, ვერც ერთი ბრალდება ვერ წაუყენეს, რომელსაც მე ვარაუდობდი. მაგრამ ისინი რაღაცას ედავებოდნენ მას სარწმუნოებასა და ვიღაც გარდაცვლილ იესოზე, რომლის შესახებაც პავლე ამტკიცებდა, ცოცხალიაო. ამ საკითხის გარჩევა რომ გამიძნელდა, ვუთხარი მას, ხომ არ გინდა იერუსალიმში წახვიდე და იქ განიკითხო მეთქი ამისთვის. მაგრამ რადგან პავლემ მოითხოვა, რომ ავგუსტუსის განსახილველად დაეტოვებინათ, მეც ვბრძანე დაცვის ქვეშ ყოლოდათ, ვიდრე კეისარს გაუგზავნიდი. აგრიპამ კი უთხრა ფესტოსს: მეც მინდა იმ კაცის მოსმენა. ხოლო მან თქვა: ხვალვე მოусმენ მას. მეორე დღეს, როდესაც მოვიდნენ აგრიპა და ბერენიკე დიდი ბრწყინვალებით და შევიდნენ მისაღებ დარბაზში, 1000-ის თავებთან და ქალაქის წარჩინებულ მოქალაქეებთან ერთად, ფესტოსის ბრძანებით მოიყვანეს პავლე. თქვა ფესტოსმა: მეფე აგრიპავ და ყველა აქ დამსწრე კაცნო, თქვენ ხედავთ იმას, ვის გამოც მრავალი იუდეველი მოდიოდა ჩემთან იერუსალიმშიც და აქაც. ყვიროდნენ, მან მეტი აღარ უნდა იცოცხლოსო. მაგრამ მე ვცანი, რომ მას სიკვდილის ღირსი არაფერი ჩაუდენია და რა კი თვითონ მოითხოვა ავგუსტუსის სამსჯავრო, გადავწყვიტე მისი გაგზავნა. წინასწარმეტყველთა თუ გწამს, მეფე აგრიპა? ვიცი რომ გწამს. აგრიპამ უთხრა პავლეს: ცოტაც და ქრისტიანად მაგცევ. ხოლო პავლემ უთხრა მას: ღმერთს ვევედრები, რომ მცირედ თუ ბევრად, არა მარტო შენ, არამედ ყველა, ვინც დღეს მე მისმენს, ისეთი გახდეს, როგორც მე, გარდა ამ ბორკილებისა. ნაოსნობა გაძნელდა, ვინაიდან მარხვა უკვე გასულიყო. პავლემ ურჩია მათ და უთხრა: კაცნო, მე ვხედავ, რომ ეს ნაოსნობა იქნება საზიანო და დიდად ზარალიანი, არა მარტო ტვირთისა და ხომალდისათვის, არამედ ჩვენი სიცოცხლისათვისაც. მაგრამ ასისთავი მესაჭესა და ხომალდის უფრო ენდობოდა, ვიდრე პავლეს სიტყვებს. როცა დაუბერა სამხრეთის ქარმა, იფიქრეს, საწადელს ვეწიეთო და აუშვეს ღუზა და გაცურეს კრეტეს გასწვრივ. მაგრამ სულ მალე ამოვარდა ევროკლიტონად წოდებული ქარბორბალა და გაიტაცა ხომალდი, რომელიც ვეღარ დაუდგა ქარს და ჩვენს ტალღებს მინებებულნი გავქროლდით. მრავალი დღის განმავლობაში არც მზე ჩანდა, არც ვარსკვლავები და არც ძლიერი ქარიშხალი ცხრებოდა, ბოლოს გადარჩენის ყოველგვარი იმედი გადაგვეწურა. დიდი ხნის უჭმელობის შემდეგ პავლე დადგა მათ შორის და თქვა: კაცნო, ჩემთვის რომ დაგეჯერებინათ და კრეტედან არ წამოსულიყავით, აღარ ნახავდით ამ ზიანსა და ზარალს. ახლა კი გირჩევთ გამხნევდეთ, ყველანი გადარჩებით ხომალდის გარდა, რადგან წუხელ გამომეცხა და ანგელოზი ღვთისა, რომელსაც მე ვეკუთვნი და ვემსახურები. და მითხრა: მოგეშინია პავლე, შენ კეისრის წინაშე უნდა წარსდგე და აჰა, ღმერთმა გაჩუქა ყველა, ვინც შენთან ერთად მოცურავს ხომალდით. ამიტომ გამხნევდით, კაცნო, ვინაიდან მე მწამს ღვთისა, რომ ისე მოხდება, როგორც მე ვუწყა. დილა ადრიან პავლე შეაგონებდა ყველას, საჭმელი ეჭამათ და უთხრა: დღეს მე 14 დღეა, რაც თქვენ უჭმელი ხართ და არაფერი გიგემნიათ. ამიტომ გთხოვთ ჭამოთ საჭმელი. ეს საჭიროა თქვენსავე გადასარჩენად, ვინაიდან არც ერთი თქვენგანის თავიდან ერთი ხერით მათ არ ჩამოვარდება. ეს რომ თქვა, აიღო პური, ყველას წინაშე მადლობა შესწირა ღმერთს, გატეხა და დაიწყო ჭამა. მაშინ ყველანი გამხნევდნენ და იმათაც ჭამეს საჭმელი. ხომალდზე სულ 276 სული ვიყავით. მიადგნენ მეჩეთს და მასზე შეაჩერეს ხომალდი. ცხვირი უძრავად ჩაერჯო, კიჩოკი აბობოქრებული ტალღებისაგან ილეწებოდა. ჯარისკაცები მზად იყვნენ დაეხოცათ პატიმრები, რომ რომელიმეს არ გაეცურა და არ გაქცეულიყო.
მაგრამ ასის თავს პავლეს გადარჩენა უნდოდა და ამიტომ არ დაგთვა ამის ნება. უბრძანა, ვინც ცურვა იცოდა, პირველი გადაშვებულიყო და გასულიყო ხმელეთზე. გადარჩენილებმა მერეღა შევიტყვეთ, რომ კუნძულს მელიტა ერქვა. მკვიდრებმა დიდი კაცთ მოყვარეობა გამოიჩინეს წვიმასა და სიცივეში დაგვინთეს ცეცხლი და ყველას გაგვიმასპინძლდნენ. როდესაც პავლემ ბლომად ფიჭი მოაგროვა და ცეცხლს შეუკეთა, ხურვალების გამო იქედნე გამოძრა და ხელზე შემოეხვია მას. მკვიდრებმა რომ დაინახეს მის ხელზე შემოხვეული გველი, ერთმანეთს უთხრეს. ეს კაცი ნამდვილად კაცის მკვლელია, რადგან ზღვას კი გადაურჩა, მაგრამ სამართალის სიცოცხლეს არ ანებებს. მაგრამ მან ხელით დაიქნია და ქვეწარმავალი ცეცხლში ჩააგდო, ისე რომ არაფერი ვნებია. ისინი კი ელოდნენ, რომ დასივდებოდა ანუცბად დაეცემოდა მკვდარი. მაგრამ რა კი დიდხანს ელოდნენ და ხედავდნენ, არაფერი ევნო, აზრი შეიცვალეს და თქვეს, ეს ღმერთიაო. იმ არემარეში კუნძულის მთავარს სახელად პოპლიოს ყანები ჰქონდა. მან მიგვიღო ჩვენ და 3 დღეს მეგობრულად გვიმასპინძლა. პოპლიოსის მამა ციებ ცხელებითა და ნაწლავთა სნეულებით შეპყრობილი იწვა. შევიდა მასთან პავლე, ილოცა, ხელებით დაასხა და განიკორნა იგი. ამ ამბის შემდეგ სხვებიც, ვისაც კი კუნძულზე რამე სჭირდა, მოდიოდნენ და იკურნებოდნენ. მათ დიდი პატივი გვცეს და წამოსვლისას საგზლით მოგვამარაგეს. პავლე მთელ 2 წელიწადს ცხოვრობდა თავის ნაქირავებში და ღებულობდა ყველა მასთან მიმსვლელს. ქადაგებდა ღვთის სასუფეველს და ასწავლიდა უფალ იესო ქრისტეზე სრული თავისუფლებით, დაუბრკოლებლად. წინადაცვეთილი ვარ მერვე დღეს ისრაელის მოდგმისაგან, ბენიამინის ტომისა, ებრაელი ებრაელთაგანი, რჯულით ფარისეველი, მოშურნად მდევნელი ეკლესიისა, ჯულის სიმართლით უმწიკლა. რომ ჩვენ მოციქულებს ღმერთმა უკანასკნელი ადგილი მოგვიჩინა, როგორც სიკვდილ მისჯილებს, ვინაიდან სანახაობად გავხდით თუთი სოფლისათვის, ანგელოზებისთვისაც და ადამიანებისთვის. ჩვენ უგუნურები ვართ ქრისტეს გულისათვის, თქვენ კი ბრძენები ხართ ქრისტეში. ჩვენ უძლურნი ვართ, თქვენ კი ძლიერნი, თქვენ დიდებულნი, ჩვენ კი უპატიონი. ჩვენ ამჟამამდე მშივრები და მწყურვალები ვართ, შიშვლები და ნაცემანი და მოხეტიალენი. შრომობს და ჩვენი ხელებით ვმუშაობთ, ლანძღავენ, ლოცავთ, გვდევნიან, ითმენ. სახელს გვიტეხენ ვეფერებით და გავხდით განახვედი წუთი სოფლისა ყველაფრის ნაგავი აქამდე. ამიტომ შეგაგონებთ თქვენ, მომბაძეთ მე, როგორც მე ქრისტეს, ხოლო ყველაზე ბოლოს გამომეცხადა მეც, როგორც უდღეურს. ვინაიდან უმცირესი ვარ მოციქულებს შორის და მოციქულად წოდების ღირსიც კი არა ვარ, რადგან ვდევნიდი ღვთის ეკლესიას. ყველაფერში წარმოვდგებით, როგორც ღვთის მსახურნი, დიდ მოთმინებაში, წოხარებაში, გაჭირვებაში, შევიწროებაში, ცემაში, საპყრობილეებში, შფოთში, უძილობაში, მარხვაში, სიწმიდეში, შემეცნებაში, სახიერებაში, სულიწმიდაში და უანგარო სიყვარულში, ჭეშმარიტების სიტყვაში, ღვთის ძალაში, სიმართლის იარაღით მარჯვენასა და მარცხენაში, დიდებასა და სირცხვილში, გმობით და ქებით, ვითომც მაცდურნი, მაინც ჭეშმარიტი, ვითომც უცნობნი, მაგრამ ცნობილნი, ვითომც მომაკვდავნი და აჰა, ცოცხლობთ, ვითომც დასჯილნი, მაგრამ არ ვკვდებით, ვითომც მწუხარენი, მაგრამ მუდამ მოხარულნი, ვითომც ღატაკნი, მაგრამ მრავალთა გამამდიდრებელნი, როგორც არას მქონენი, მაგრამ ყველაფრის მფლობელი.